ამამო არ და კაცო გული, რო გეძახი რათ არ მაგონებ? ნაუშნიკები მეკეთა და ვერ გავიგე. კი, აბა ნაუშნიკები. დამცვივდა. სახლში რო ვიყავი დილით ამოცული, კარი რათ არ გამიღე? დედამ მითხრა რომ უცხოებსაო არ გავუღოო. ვინ ჩემი მეკითხება, მე ნანულამ არ გაგიღო კარი. მაგას ეშინია მეც არ დამიჭირონო. ეთერასავით მაგარი კი არ არის ეგა. წამოხო და მაშინ მომეცი ჩვენება და მე კი რა, მშობლე გამოძიება. დავანერე თავი კაცო სადაც არ მოვდივარ. ბიჭო, მომისმინე აქეთა. შენ თუ ციხეში ყოფნა გინდა არა, მაგაზეც არ დაგზარდები. რა? რა გამოდის ესე იგი რა, ნაცემის მე ვარ და ჩამშვებიცა. მას შენ აქ ცემეს და მან ვინ უნდა იყოს? არა ძმაო, სახელის გატეხვასა მე თავის გატეხვა მირჩევნია. აქ რომ მოგცე ჩვენება? კოლაო, ვინმემ რო დამინახოს დაზარალებულს ორ ღობეში ვართმევ ჩვენებასა, მე მამხსნია სამსახურიდანა. ვა, კაცო, მაგრამ ვქნათ აბა, ჰა? წამო მიხოსთანა და იქ გავარკვიოთ. მიხოსთანა? ხო. წამო მაშინ მაგას ვაკაი იყიწყობები იციან. წავედით აბა. აბა, მოქალაქე კოლუმბი შრატაშვილი. იგივე კოლა. თუ შეიძლება გითხარი, რა მოხდა თქვენსა და მოქალაქე ვარდენ იგივე ვარდო ჭყიტაშვილ შორისა? ო, დავიწყებ მაშინა. ხო. ესე იგი 1999 წლის ზაფხული იყო. ახმეტაში ვიყავი ქორწილში დამპატიჟა ძალუა ჩემმა. იქ გამაცნო ნანულა. ხო და დაიცა კაცო. ძალიან შორიდან დაიწყე ეხლა შენ. რაში მაინტერესებს ეგა? ხო და ნანულა რო არ გამეცნო, ხო აღარ მომივარდებოდა და მცემდა ის ჩემისა ისა. ხო, კაი, ცემიდან დავიწყებ მაშინ. ამასა ერთი შპალიერი არ ეყოფა ჩვენების მისაცემად. დააცადე დედა ადამიანსა. მიდი კოლავ. ხო. ჩაწერე? ვიწერ. ერთი ჩვეულებრივი დღე იყო. ნანულამაც სულ შეტყობინება გაგზავნა თავის ძმასთანა. ვ.ჭ-სთან. რო ჩემი ქმარიო, ჩემზე ძალადობსო. არა და ბიჭო, ჩვეულებრივი, ერთი ჩვეულებრივი დღე იყო. ყოველდღიურ ცხოვრებაში კაცო, ცოლი ჩხუბობს და ქმარი ჩხუბობს. აგერი არ არის კაცო, აგერა მიხო და მარო დღეში ხუთჯერად ჩხუბობენ, ეგრე არ არის. შენ სხვის ამებში ეშვი და შენ პრობლემებზე ილაპარაკე, გაიგე? ხო, ბოდიში. მამი ვარ და ვარდო სახლში. ხო, თავიდანა მაგიდით ქვეშ შავძვერი. თავიდან რო ამერიდებინა კონფლიქტი. თუ შეგეშინდა? შემეშინდა არა ისა კიდე. მაგიდის ქვეშ შავძვერი. ხო, მერე გევექეცი. ბოსტნი ბოლოზე დამიჭირა ვარდომა. იმითან ამცემდა და საფრთხობელა. სახლში რომ მივედი, არა ტრუსიკი თავზე გავიხადე ზევიდანა და მაიკა ქვევითა. კარგი, კოლაო, კარგი, ეგეთი დეტალები არ მაინტერესებს. მემრე? ამჟამად დაკავებულია ვ.ჭ. სამართლიანათა, რისთვინაც დიდ მადლობას უხდი, პოლკოვნიკ რა ქვია ბიჭო იმასა? არ არის საჭირო, გასაგებია კაცო. კოლა. ეხლა რასაც შენ ამბობ, იცი რა ქვია მაგასა? რა ქვია და განალმორჩილება ქვია დედა. ჩვენთანა ზონაზე და ცოტა სხვა რამეს ეძახიან მაგასა. აბა შენ ეცემე თუ არ დაწერდი ჩვენებასა? ვის უნდა ვეცემე ბიჭო? სულ ტრანსილის ტყვებით ავსებდი კოჭებსა. კარგი რა, ეთერა ბაბო, მუქარის გულისთვის უნდა დამაჭერინებ თავსა. მე ჩემი ვთქვი. მე აღარ შემიძლია ამ ქალის გაძლება რა. ესე მგონია რომ სახლში ვიტო კორლეონე მიზის რა. მარო დეით. მიხოს დაუძახე რა, ბარემ ჩავიწერ მაგის ჩვენებასაც. ო, დამჭირდება ეგეც. მიხო. მიხო. ბიჭო, ათიკი ბიჭო, გოგიტა ამოსული. მე გოგიტა. ვინა და იგე მოქაული. მე მოქაული. მე გოგიტა ამოსული ბიჭო, ჩვენი სიძე, ოღონდ გამომძიებელი სტატუსით. ათიკი. იაუ, და რა ჩემი დივლი დარალე უნდა, ამდენა უთენია მაგას. რა და მოწმეებად უნდა დაადგეთ კოლასაო. ო, მოწმეებად არა კიდე მოჯამაგინე დაუდგე, ვი არ უნდა. კოლა დაეკითხოს თვითონ. კოლასაც აიკითხავს, აქ არის ჩვენთან, იქაო ნანულა არ მალაპარაკებსო. მაგა ხო შა კიდევა რა. თვითონ წაიყვანოს დასაკითხათა კაც, მან შენ რაღაც მაღვიძებ აქა, ან საერთოდ რა ხდება ვერ გავიგე, ჰა? რა იყო კაცო? რა კითხვები დამაყარე? იქიდან დაკითხვას გამოიგეცი და აქ შენ დამიწყე დაკითხვა, გადი იგე და უპასუხე უფროსსა. უფროსს არა ისა კიდე, სად გავიდე? ვარდო კი არა, მთელი ჯიში რო დაგიჭირონ, ეხლა ძილი უნდა შავიბნო. წუხელ გვიანდე მეცია. მა რა უყო? აქ შემოვიყვანო და კრაუჩი დაკითხოს გოგიტა? მარო. მე რაც გინდა ეს აქენი არა მაიმაო, ეხლა იცოდე შენა, გამანებით ხო. გოგით, შვილო. დიდს როქს მომისცემ ამ ვარდენას შვილიშვილსა. თანაცა ისეთი არაფერი მომხდარა. რა სამოფერზე და ისეთი არაფერი მომხდარა. იგრე მცემა რომ ზურგზე ვერ ავწები ორი დღეა უკვე. ეთერა ბაბო. კანონი უზენაესი. ვინც დაარღვევს, უნდა დაისაჯოს. ეგა მე კი არ მოვიგონე და მე კი არ მithქვამს. თემით ამას თქო. ხოჭა. სულელი გოგიტა უძახე შენა. რეების ცოდნი ამას თემი დამაო. ეგა მეთვის იგასო. ეგა ის არ არის დალოცვილი ქრისტე ღმერთი ოქროიტანზე დაბრძანდება. ხერჯის ასორი უჭირავს, ცოტა მადლი იწონება. ხუთიანი დაჯექი. აქ აღარ შეუნამოსო შენა. ჩემი ძმა როგორ დააჭერინა ბიჭო, ჰა? მე არა, ამა დააჭერინა. კაცო, წეღან არა ვთქვი, მე არ დამიჭერია. მე მივაცილე სასამართლომდე, დანარჩენ სასამართლო გადაიწყვეტა. მერე ვერ დახუჭე მაგაზე თვალი. ნანუ, მამისმინე, ბაღის ბოლოზე რო ახოხიალა და ხოხიალით რო აიყვანა მაღაზიის ბირჟამდე. მე და ნახევარმა სოფელმა რო თვალები დავხუჭოთ, იკა კამერებია. კამერები რა დახუჭამენ? გადაღებულია კაცო ყველაფერი. მე ამ კამერებმა ხო წაიღო ტვინი. კარგი, შენ მერე დაგელაპარაკები ბატონო გამომძიებელო. შენ კიდე წამოეთრი ეხლა და სახლში დამილაპარაკე. მოიცადე კაცო დაიცადე. მე სახლში ვერა, სოფლის ბირჟაზე დაგელაპარაკები კამერებთანა. სოფლის ბირჟას გაჩვენებ შენა და კამერებსა. არაფრის გამო, სულ არაფრის გამო დაიჭირის ჩემი ერთადერთი წნევიანი ძმა, ჰა? ბიჭსა 30 საიუბილეო პატიმრობა აქვს და სულ ყველა შენაირების ცემის წინა. ჩემი სიმართლისთვის მებრძოლი ძმა. წამოდი ყუბოში. მაიცა ნანულ. ერთი ადგილი კიდევ მაქვს იქა. ხო და მიგისვა იმ შენ ძმასა გვერდითა. ქმრის სიცოცხლის მოსპობის მუქარის გამო. გაიგე შენა. აღასრულე ნება უზენაესი გოგით. გასრულებ მე შენა წამოდი. დამალე ხარ. სულები ხარ კაცო დამალე მეთქი. მეთქი კაცო. წავიდნენ? მოშორდნენ. არ გამოდის მე ხო. მეძინებაო. მე რა შუაში ვარო. აბა რა გიყო გოგით? მაროდით. მე რო შავიდე, ძალიან გაფრასდება. რა ვიცი, აბა სიძე ხარ უცხო ხო არა ხარ და სადე მაინც? რაღაცა მიეცი შვილო აიფაროს. მაინცა ხო? რა უნდა ავიფარო ეთერა ბაბო, ჰა? ჩუსტის როლაზე შვილო, რამდენია ციხე? ჩუსტის როლაზე? მე შედი შვილო, შედი ნუ უსმენა მაი. დავალ მე ახლა მოგელისთან გადავალ რაღაცეები მაქვს საყიდელი. გოგი, უსმენა მაი, კაცო, შედი. არა, ერთი რა მაგებინე რა. ვიღაც გამ***ებულები გამო ძილი რა თუნდა გავიტეხო, ჰა? და რაც ჩევერიო ვიღაცის ოჯახში. არა მიპასუხი ერთი, ჰა? რა ხდება მიხოძიაო? რა ხდება და შენ არ გელაპარაკები, იყავი წყნარად მანდა. მა ვის ელაპარაკები? ბაბაჩე, საგაცო. ო? მიპასუხი აბა. შენ გეუნები, შენ ჩემისა მიპასუხები მეთქი, იო. ო, ისა მოკლეთა ძალიან კი დიდი ბოდიში მიხოძიაო, მაგრამ უნდა დაგკითხო. რა ვქნა აბა კანონი მავალდებულებს და. ჯო, შენ აი კანონი იმ აი არ გავალდებულებს, რომ სხვის საძინებელი შარ უნდა შეაიჭირო და ძილი დააცადო ხალხსა. კონკრეტულად კახეთის რომელიღაცა რაიონში მცხოვრებ მოქალაქესა. რა ვქნა მიხოძია რა, სამსახური მაქვს ეგეთი და ხო არ შავიცვლი. მეც ეგეთი სიძე ვყავდა, ხო არ შავიცვლი, ჰა? მიდი ჰა, მიდი. უკვე? საინტერესოა. წამოწოლილი კაცი ჯერ არ დამიკითხია, ო. კითხვა იყო იგა? არა, კითხვა ეხა იქნება მიხოძია. კი. ესე იგი, მოკლეთა, სად იმყოფებოდი იმ დღესა? როდესაცა მოქალაქე ვ.ჭ თავს დეესხა მოქალაქე კ.შ-სა, ხო? გააჭეყრე პოღრარებით მელაპარაკები შეჩემისა. ნორმალურად მითხრა რა გინდა. კარგი, ხო, მიხოძიაო რა. იგე ვარდუამ რო კოლა გაიგდო არა, სად იყავი მეთქი მაგ დღეს? აი, ვიყავი. აი, ვიყავი ჩაულამის აბერმებრემ აიქა. მოწმე ყა? როგორ არ მყა? ეგე? პაპაჩი. ეგ რანაირი მოწმეა მიხოძიაო. ვსიძახი, ვიშვილო. რა საქმეა რანაირი მოწმე? აი, ისვედე, გასაშრობად კი არ მიკიდია აქ. ნეტა აი მაი ვიდეო თვალი რო უყენია და რო აფიქსირებ ყველაფერსა, იგრე აფიქსირებდი ყველა. ხო, კარგად ახარ მიხოძიაო, ჰა? რა შამატყე ახლა ცუდად ყოფნისა შენა ვერ გავიგე. ხო, რა ვიცი. აი ეგრე გამოძიება ჩიხში შევა მიხოძიაო. თუ არ შევა. აჰა. აბა. ო! მოზოჯი ქალბატონო მარო, მოზოჯი. რაო? არა, მოვძადით მეთქი. მეგრულად გითხარით, მეგრულად. თორემ ის თქვენებურად ეს შამოს ნიშნავს, შამოს. მეც არა ვთქვი. აბა, რა არის ახალი? ყველაფერი ახალი გვაქვს ქალბატონო მარო, ყველაფერი. მაგრამ განსაკუთრებით ეხლა ახალი რა გვაქვს იცით? ხინკალი და სოსისი. აბა, ორივე ერთმანეთზე უკეთესი არის, ერთმანეთზე უკეთესი. ვიცი, რომ გასიჯავს ხალხი, ალაპარაკდება მთელი სოფელი მაგ ხინკალზე და სოსისზე, მაგრამ ხო, უნდა გასიჯოს ვიღაცა. რა ვიცი. სახლში ხომ კარგად ბზადებით ქალბატონო მარო? არა გვიშა, რო, აი, რა ვიცი. მაინტერესებს იცით? აბა? ვარდო გამოგვუშვეს, ვარდო. შეც გაიგე? აბა. პოლიცია იყო ჩემთან მოსული. აბა? ხო და კამერების ჩანაწერები მოიღეს სულ. რას ამბობ? აბა? კამერებში ჩანს რო ცემდა? არა. არა, მაგი არ ჩანს. რა ჩანს იცი? აბა? როგორ მისდევს ენა გადმოგდებული ვარდო მაგაზე უფრო მეტად ენა გადმოგდებულ კოლას. აბა? შემეცოდა კოლა, მაგრამ არა, ისე ვარდოც შემეცოდა. ხო. მაგრამ კოლა უფრო საცოდავი იყო კამერებში, აბა. ხო, ორივე კაი კაცია ნამეტალი. ორივე ერთმანეთზე უკეთესი, აბა. ხო. როგორც ეგ შენი ხინკალი და სოსისი? რას ამბობთ ქალბატონო მარო? აგერ არის უცბად მომხარშავ და უცბად ამოვყრი ხინკალს, ხებ ხინკალს. რას ამბობ, კაცო, ეხლა გათხოვილი ქალი აქ დავდგები და ხინკლის ჭამას დავიწყე. ახრულებრივად ქალბატონო მარო, ბოლოს და ბოლოს. არა, მე ეხლა აქ ტიტყნე ვერ დავიწყებ. ხინკალი თუ გინდა, იგე გადმოდი ჩვენთან და გაჩვენებ როგორ აკეთდება. კი, კარგი ხინკალი ხარშება, ვიცი მეც. ეხლა რაღაცა პროდუქტები მინდა მე სახლით. მითხარით, აგერა მაქვს წარმოდგენილი ყველაფერი. რა გესიამოვნებათ? ხო. კარგი არის ყველაფერი, მოგელი, მაგრამ კაცო, ძვირია ცოტა. ბატონო? ძვირი არის, ძვირი. ძვირია? ხო. ქალბატონო მარო, ეხლა დავიჯერო მე მოტოზაურიზე ძვირი ფასები მაქვს. გეფიცები ყველაფერს თავის ფასში ვყიდი. ერთ-ერთ ტომებს მარტო. აბა? კარგი, აბა მიდი და მაშინ აგეშვრი ის ფაფა მომეცი. მაგათ დავიღებ ისე. კი ბატონი. ხო. მაკარონი და ბრინჯი არა გაქვს, არ გიჩან რა. ბრინჯიც აგერა მაქვს. ხო, მომიტა აბა. გამაინტერესებს იცი? აბა. ეს ნანულა როგორ არის ნანულა? მოკლავს მაგი საწყალ კოლას. ვატყობ მე. ხო, რა ვიცი აბა, თან კიდე ეგ საქმე, იგე ჩემს იძე გოგიტასა. დედო, ჩვენთან არის ეხლა მოსული და კოლა დაიკითხა უკვე. ეხლა კიდე მიხოსა იკითხავს. რას ამბობ კაცო? თუ საჭირო იქნება მეც დამკითხოს და მეც მივსვემ ჩვენებას. შენ რანაირად ხო არ დაგინახავს კაცო? კანონს და გამოძიებას თუ დაჭირდება, დანახული მაქვს. და არის მაგაში პრობლემა. არაფერი პრობლემა არ არის. მე დავინახე. მიხოძია. ის მაინცას თქვი, რის ნიადაგზე გაიღვივ და კონფლიქტი თავიდანა. გეტყვი, რატო არ გეტყვი? ხო, მიდი მითხარი. რისი და ბადრიჯნი ნიადაგზე. ბადრიჯნი გაფრანგვა ედავებოდა ნანულა კოლასა. კარგი რა, მიხოძია, კარგი რა, სერიოზულად გეკითხები, კაცო. ჯო. სერიოზულად აქ ვასუხობ, მე 13 რა გავაკეთო ეხლა, ვერ გავიგე? მოხდა თუ არა ვარდოსა და კოლას შორის შეხლა შემოხლა. აქა მარტო შეხლა მომხდარა. რაც შეეხება შემოხლასა, ეგ მომხდარა მემრე. აი, ანუ ჩემი ბაღი ბოლოზე რო დეწია, იქ დეწია ბოლომდე. ანუ რა. ეგრე რა. მერე? მერე ბაბა, მე რა ვიცი შვილო. მერე მე შემოვედი სახლში. ხო და აქა სახლში დამხვდა შენი სიდედრი. იგივე ჩემი ცოლი. ქალბატონი ესე იგი მ.ბ. გამიგეშენა. ხო და ქალბატონმა მ.ბ.მა გამიცხენა ყ. ანუ ყაურმა. ხო და დარჩა ეგა და ხო არ გინდა კიდე შენ და გავაცხელებ. რა მეყაურმება მიხოძიაო რა. შენ ის მითხარი კონფლიქტამდე ბევრი იკამათეს ეჭვმიტანილმა და დაზარალებულმა, ა? ვინაო შვილო? ვარდომ და კოლამ რა. ხო, პრინციპში გაცხარებულები კამათობდნენ ეგ. ესე უნებოდა გაიგე შენა, რომაო. აბაო, ეხლაო, მე გეუნებიო და ტრამპიო. ვის დედის პირველადთაო, პუტისაო თუ ძინძინაო თუ რავი ვინ არის ისა, შიპინძინსაო თუ რავი, არ ვიცი ეხლა მათ ეხლა დაკვირვება იყო საჭირო და მე როგორც მოგახსენეთ, ყველასა ვჭამდი, ანუ ყაურმას. კარგი რა, მიხოძია, კარგი რა, სერიოზულად გეკითხები რა. ბიჭო, აი მაგაშია შენი დანაშაული, რომ მე სერიოზულად მეკითხები რამესა შევინიშნო შენა რა. მე რაღა უქანა ამის დედა ვატირე რა. რა უნდა ქნა გაიგე შენა, მე გეტყვი. გაიცი ეხლა გადი. ხო. მაინც მოღებულია კოლასა პირი, გაიგე, ეგ პასტას ვერ აკეთები და მე ხელიდანა და მაგაი გამოკითხე და გაადენ ყველაფერსა ძახელნიშნით გამაიძიებ ყველაფერს. მიხოძია, მაგას ხო ველაპარაკე უკვე რა. ამის დედა ვატირე რა, რა უქანა რა. მერე რო ელაპარაკე რაო? არც არაფერი რაო. მე გეტყვი რა უნდა ქნა. გავიგეთ გარეთა პატივცემულო გამომძიებე რომ როგორც თავში აღნიშნე, ყაურმა დარჩა. კაი ნაჭრები. გავაცხელებინებ შენ სიდეთსა. დავკრათ სამსამი, ეგ არის და ეგა. კარგი რა, მიხოძია რა. ოქმი მაქვს შესადგენი და რა ჩავწერო შიგნით იგიც არ ვიცი. მაგაზე ნერვიულო ბიჭო. მე გეტყვი. გადაშალე ეგა. ეხლა ვი მიხოძია. ჩაჭირი. შინ არ იყვნენ თქო. კარგი რა, მიხოძია. ეი. დამანებე თავი და ადგი მეთქი ფეხი. რა გინდა დამანებე ვერ გავიგე პოლიციაში რა გინდა რა კომისარმა ვერ წამიყვანა თუ გამომძიებელმა და შენ ვინ ახარ კაცო რა შენი პირადი გენერალ-მაიორი ვარ. ნანუ გეხვეწები ოღონდაცა არ წამიყვანო პოლიციაში და კვილის ექიმთანა სადაც გინდა სხვაგან წამიყვანე რა. ეხლა მიხვალ პოლიციაში. მერე შეცვლის ჩვენებასა. იტყვი რომ შენ თვითონ გაილახე შენი თავი მანტიროვკითა გაიგე? სად რა მაქვს მანტიროვკა? რა უყავი? რა უყავი და ფატა ალეს მივყიდე მთელმა ქვეყანამ მისცეგა. ნანუ თანა მამისმინე რო შევცვალო კაცო ჩვენება დამიჭერენ ქალო. დაგიჭირე მერე. ჩემ ძმას ხო გამოუშვებენ არა? ნანუ კი ჩვენი სიყვარულის პრაზათა შენი ძმის გამოშვებაა. კოლა, რახან გეუბნები, ესე იგი მიღის. შეცვალე ჩვენება თუ არ და აი მეთ გაგიტახავ თავს. რას გამიტეხავ ქალო, დაინახე რამდენგან მაგ გატეხილი. თანა მოვიფიქრე ქალო. მოდი მივალ პოლიციაში და ვეტყვი რომ ვარდოსა ვითომ ვაპატიე. არა, მოჰკლავს ვარდო. მაგის საპატიებელი რამ ჭირსო, წამოდი წამოდი. მანიაკები ხართ თქვენი კარგი წადა. ქალო, რითი ვერ გამზადდა ეგ ჩემის გადანგრეული ეგა რას აკეთებენ ეცა? კაცო, მოგელისთან ვიყავი, პროდუქტები გათევებულა და მოვიტანე და უცებ იქნება, რა იყო? ვერ ითმენს ბიჭი. რათა მიყურებ ეგრე ქალები ციხიმაყურებლივით, აჰა? არი ნერვიულო შაქარდეთ. ვარდუ არ ჩამიშვია, გაიგე შენა. ეგ ამაკლია ეხლა ეგ იტანა განავალი სიდედის სიძესა ეგეთი რამე დავაშავო და მივქარო. რა ვიცი, რა ვიცი. ერთი უყურე, აბა ეჭვიც რო ეპარება. სინგე და ერთი თქვენ და მოგწლიათ რა. არცელი აკი არა, შენ ის მითხარი რა, რას უნიდგა? თედოი ტუფლებს ახარ შავი ჩემის, ე? რა სამო ბიჭო, ისეთი შვრიის ფაფას გიმზადებ თითებს შააყოლებ. რა შვრიი ფაფა, პიონერთა ბანაკში ვარ თუ რა არის? შვრიი ფაფა რა ჩემ ფეხებად ვინა? ღორების საჭმელი. რეებს ამბობ ბიჭო, აგე ციალა ამბობს რომ ბაკურასაო ყოველ დილითაო ამ ფაფას ვაჭმეო და იმიტომ არის ეგეთი ყოჩაღიო. იმიტომ მაგინებს და საო ეგრე ყოჩაღათაო, ეტყობა. აი ახლა ციალა შკვაზე იარე რა. ნე, ნეტა გაჩვდებოდე ქალო, ეხლა შენა მაგის კეხარ თუ ჩემკე ვეღარ გავიგე. ფუი ეშვრია და ფეტვი არა ისა რა. სხვა არაფერი არ გქონდა აი მოგელა სამაღაზიაში. როგორ არა? იგე, ეხლა დაუწყია თურმე ხინკლის კეთება, გაიგე? მალეო მთელი სოფელი ამაზე ილაპარაკებსო. შენ ახალო ჭკვიანი ქალი მგონი ხარ. ეხლა მოგელამ თუ ხინკლი კეთება დაიწყო. დაიწი. უიმე, შეხედე ერთი რო რაც აქ, აი მაჭმეო, ა? წავალ იქა და იმას შევჭამ. რეებს ამბობ ბიჭო, მამაი რა უყო? გითხრა? არ გააგრძელვეგა, თორე დაგიშვებ იცოდე თავზე. მე წაველი ერთი თქვენიცა რა. ხინკალი გააკეთაო და ფრიაო თუ შვრიაო ამ ჩემ. სასწაულია, სასწაული. ამას რომ კაცი გასიჯავს მოგელი ხომ გადაირევა ნამდვილად, აბა. თედა რა გაია ბიჭო, ა? ოჰო! შაგარგო იუბილ შინა, შაგარგო. მიხვას ვენაცვალე სიდეთს ეყვარები ნამეტალი სიდეთს. ისეთ კაი დროს მოსულ ხარ, კი? შენი თხევა არ უნდა მაგასა. იგრედაც უყო რა ჩემის გადაგარებასა. როგორ უკმე შენ ჩემისა? მარომ კი მითხრა კარგიაო, მაგრამ ეგრეა? ო სასწაულია, სასწაული მიხვეს ვენაცვალე. ახლა გავსინჯე და ლამის კულინარიული შოკი მაქვს ფაქტიურად მიდებული. ხომ არ ჩაგიყარო გესიამოვნება? მარითი მოვედი ახლა შენ აგონია შენ მოვენატრე. ახლა მე მიხვეს მოდი აქა ბიჭო, მოდი აქა. ხო. შენ არამე ხრაკი არაყიც გექნება გადანახული, ჰა? ხრაკიანი კი არა და ისეთი არაყი მაქვს, შავი ქლიავის გრძელები რომ არის, გრძელი დიდი ქლიავი. მაგის არაყი მაქვს მაგარი. შავი ქლიავი არა ისა, მიდი ჭაჭის არაყი გამაიტანე. მიდი. ეხლა მე მიხოს მენაცვალე. როგორი გარქა მოუხვევია, ჩათანებს. მე ნეტა რა ხდება იმ ჩვენ მეზობლებში, გო? ეხლა უკვე აღარ ვიცი. კოლა უფრო მეტად მეცოდება თუ ნანულას ძმა ვარადო. მაგრამ ციხისთვის მაინც მენანება ორივე. კარგი ხო, კოლასა თავი გაუტეხა, მხარი ამოუგდო, კიდევ ერთი-ორი გვერდებშიც მისცხო და რა იყო ეგეთი ალიაქოთი რო ატეხეს შვილო, ჰა? რას ამბობ, ქალო, დედოცი რო გაეკეთებინა ეგერე, ვინმეს რა შენ რა გამააშვებინებდი? რას ამბობ, გოგო? იქ გაუშვებდი საიდანაც აღარ აბრუნდებიან. უიმე! ნეტა მართლა გამოუშვებდნენ ვარდენა მასწავლებლის შვილიშვილსა და აი მაგათი შერიგება ჩემზე იყოს. შეურიგდება ვითომ ვარდენა კოლაი. შეურიგდება მაშ რას იზამს. ის ცხონებული პაპამისიც აი ეგეთი ბუტია იყო. გეგვებუტებოდა ხოლმე, გაკვეთილს აღარ გვიტარებდა და ღობის იქით გადაძვრებოდა ხოლმე და როგორ ხართ მეზობლებო? გოგო, არ უნდა მცოდნოდა რომ შენ ვარდენა ჭყიტაშვილის შვილიშვილი იყავი. აბა რა ვიცოდი შენს თუ გასწავლიდა ფიზკულტურასა. მე კი ვერ მოვესწარი, მაგრამ როგორც ამბობენ, კაი კაცი იყო, არა? ო, ეგრეა. აბა ეხლა მოყევი რა ხდება, მიდი. რა ხდება და რა ვიცი, იმედიანათა ვარ რა. კოლამ დაწერა განცხადება. რა განცხადება, გო, აქ იმოდენა ჩვენება მისცა გოგიტას და კიდე აწერინეს იქ რამე? დავადე თავზე და დავაწერინე. ჩემით ვიცემე თავი. ხო და გამოუშვით ვარდო. აი მე რა ვიცი, არ ვიცი, აბა რა გითხრა ნანულ? რა უნდა მითხრა, ვიდი ყავა გააკეთე. შენ რა სიტყვით ერდეი და ჰა? კოლამა წერა თუ ვიცოდა, ეგეც არ ვიცოდი. არ იცოდა, მაგრამ ისეთ დღეში ჩავაგდე რომ დაწერა. ხო და ალბათ მალე გამოუშვებენ რა. ხო და ეხლა შენც იქონიე ნამუსი და ეხლა შეარიგე ესენი ერთმანეთსა. რავი, აბა ვნახოთ, კოლა როგორ მაიქცევა. როგორ უნდა მაიქცეს? კაცმა წერა არ იცოდა და განცხადება დააწერინე და. ხო და ეხლა შენ ძმას ჭკუის სასწავლებლად ცოტა ხანი ციხის კედლების ხეხვა არ აწყენდა ნანული. რა იყო? აი ეხლა ხო. აები გამოვიდა ბიჭო. მაგარია, მაგარი. ვინ ვერი ამაირი იჯები და ახლავე იქება მიხოსვე ნაცვალი, ახლავე. ეს და რა არის ეს, ა? ამისანა თუ გამომივიდა და ნაღდათ არ ვიცოდი. მალე ბიჭო მუჭი ხელა ნეწვევი მაყლაპინე ჯეჯები და ჯეჯა. ახლავე მიხოსვე ნაცვალი, ახლავე. არა ეხლა სუნი ნაღდათ კარგი დგა. შეხედე, ა? მოდი, მოდი. ნახე რა მოხშივარი აზდის მიხოსვე ნაცვალე, ნახე. მიდი ქებში წავაი. ახლავე მიხოსვე ნაცვალე. შენი სანა კარგი სტუმრობა ჩემთვის კარგია ხომ იცი? აი ეს გადაიღე და მოაღარია მას. რა ეხლა? კიკლის დაუწერელი წესი და კანონია მიხოსვე ნაცვალე. გავიგე ეს რამდენ სალაპარაკო, არ მიყვარს ეს კი, მაგრამ ჰა, შენი ხათრით არა, აი მაგიდე და სატირე. ეღო ფა. დადები, აგი დადები. არ შეიძლება ხელში მიწოდება, დადები. აჰა. ახლა შეხედე შენ, აჰა. მაშინ ეგრე დაუბრუნე, ვიჯო. აი შეგენაცა. მიითვი ახლა მიხოსვე ნაცვალე. მიდი, მიეცი კიდე ეხლა რა, მოტირო ხარ. მიდი დააბარე. აჰა. ოჰოჰოჰოჰოჰო. მაგარია. ხო, ეგ არის. მიითვი აბა. აბა ვნახოთ. ხო. ერა მოვა, შენ რა ხინკალი წესი იცი როგორ არის, ჰა? აი ეგრე უნდა დაიჭირო, შენ წინ ვინც ადგა, იმაი არ მიესწროს. ხო, ვასია. ხო. და ეგრე თუ დაიჭირე კიდე, შენ მოგესხმევა. ეგრე? არ შეიძლება, ეგრე უნდა დაიჭირო, რო ჩაგვიჭავ, იმაი მიესხას. კაი. ესა მომღაძე. ო, ეგრეა. აბა ვნახოთ. როგორია მიხოსვე ნაცვალი, როგორ? აი დედა მოგვა. რა იყო? ბიჭო. კვავში წიწეკანა ჩავართ ისე შუბეძა. არა, მიხოსვე ნაცვალი მარტო ორი პარკი წითელი წიწე გაუქენი, მეტი არ მიქნია ნამდვილად. რა იყო? ასე გემწარა კაცო? დედა, ეს ჩემი პირველი კახური ფიასკოა ნამდვილად. ამას რა შემოირიგებს ახლა, ჰა? ეთი უნდა გავსინჯო კაცო. დავიჯერო ახლა ეს ასეთი მწარია, ჰა? სადაა მწარე? გადასადებია პირდაპირ. ინტრიგან! ცოტა ტალე ხო არ მოგივიდა ეხლა შენ? არა. სიმართლე მითხარ ხლა თვალებიდან წრები მომდის რაღაცა ვინმე მომიკვდა თუ რა. მიხო და მარო. მეგძიმე შენ არ იყავი, ჰა? შეიძულე დედა და მამა. ისე ნეტა შეგეძულებინა რა საკავს ეს ჩემი წელი. რაღაცა რო ჩაუდოთ ამ ფინთაკო ან და ან რაღაცა და 1-6 წელი რო დავუმატოთ არ შეიძლება. ხო არ გინდა მაგ კანონის მოწოდების გამო მიგარჭო 1-6 წელი ზედა, ჰა? არა, არ მინდა. გადი ხო მითხარიათ რა რა თავი რაღაცა რა. კოლა, გაგიჟდა კაცი. ვაიმე. კოლა, ვაიმე, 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 ვაიმე,